მოხდეს იქ, სადაც უნდა მოხდეს, რომ ეს უსაფრთხოება მეტნაკლებად დაცული იყოს. ჩვენების შემთხვევაში, ანუ საქართველოს მოქალაქეების შემთხვევაში ძირითადი პრობლემა რა ემართებათ ხოლმე, მე შემიძლია ამასაც გაუსვა ხაზი. როდესაც თავშესაფარს ითხოვს ზოგადად ადამიანი, არ უნდა იყო ესე სოციალურ ქსელში რაღაცა ძალიან გამო, იმიტომ რომ შენ ითხოვ იმას, რომ შენ დაგიცვას ზუსტად უშუალოდ ამ გერმანიამ და ყოველ შემთხვევაში უნდა მოერიდო იმ ლოკაციებს, სადაც შენ ხარ და ეს რაღაცა დღეს ხო ნუ სოციალურ ქსელი. ბატონო ანა, ძირითადად ხდება ხოლმე, არ ვიცი ხა შეიძლება შეიცვალა, მაგრამ რაღაც ესეთი საუბრები ყველას მოგვისმენია ალბათ, რომ რაღაცა უნდა მოიტყუო, ის რაღაცა იქ ცუდად მაქვს საქმე, ვიღაცა მოსაკლავად დამდევს, თუ არ ვიცი ხელისუფლებას გამოვექეცი, თუ რაღაც ამდაგვარი. ოღონდ მერე ხშირ შემთხვევაში ეს არ მტკიცდება ხოლმე და ანუ აი როგორ არის დღეს რა ალბათობაა იმისა, რომ საერთოდ არ თქვას, რომ ვინმე ავიწროვებს, იმიტომ რომ ხშირ